ნეტა არ წავსული ყავით ექსკურსიაზე. ამნეზია და მემართა ამ დღესთან დაკავშირებით საერთოდ არაფრის გახსენება არ შემიძლია. ისიც კი არ მახსოვდა, რომ ავარიაში მოვყავ, როცა გონზე მოვედი. ჩემი და ძალიან ბეჯითი იყო ასე. ჩააბარა მაგისტრატურაზე, სულ წიგნები ეჭირა ხელში და კითხულობდა, მასწავლებლობა უნდოდა და შესაბამისად მქონდა თავისი მიზნები ამხრივ და ისწრაფოდა მისკენ. ძალიან ბავშვები ძალიან უყვარდა, ისედაც მოდიოდნენ ხოლმე და ეხმარებოდა საგნებში, მომზადებაში. და რა ვიცი, ძალიან კეთილი, ასევე ტკუიანი და გაბედული ადამიანი იყო. დავსხდებოდით ხოლმე ერთად, განვიხილავდით რაღაც თემებს და ყოველთვის მომწონდა ხოლმე მისი აზრები ამასთან დაკავშირებით და მე ვითვალისწინებდი ხოლმე მის რჩევებს. მართალია 23 აგვისტოს შემდეგ 3 თვეზე მეტი გავიდა, მაგრამ რეაბილიტაციას ისევ გავდივარ, მედიკამენტებიც მჭირდება და რა თქმა უნდა ის კიდევ დიდხანს გაგრძელდება მოტეხილი ფეხის გამო, დროს ჭირდება ამას და ასევე რადგანაც ძირითადად თავზე მქონდა პრობლემები, ამასაც დროს ჭირდება რომ ბოლომდე გავიდეს. სტუდენტი ვარ ჯერ კიდევ და დიდი იმედი მაქვს, რომ ჩემი პროფესიით შევძლებ მომავალში არსებობას. ასევე მინდა რომ ვიმოქმედო ტურიზმის მხრივ და მინდა რომ სახელმწიფოს მხრიდან მკაცრად გაკონტროლდეს ეს სფერო საქართველოში, რადგან სხვა ადამიანების სიცოცხლე არ დადგეს კითხვის ნიშნის ქვეშ. ჩავრთეთ სასწრაფო ტელევიზორი და გადავახვიეთ იმარცხე. რას ხედავ? არ ჟურნალისტი ამბობს, რომ 80 მეტრის სიმაღლეზეა გადავარდნილი ტურის მანქანა. აქ უკვე მე აღარ მესმოდა დანარჩენი სიტყვები, რა ხდებოდა, გავიქეცით რა თქმა უნდა შატილში. ბოლო მომენტამდე მე ჯეროდა, რომ ორივე უნდა ყოფილიყვნენ ცოცხლები. იმდენად იყო შეცვლილი, ტრავმა ჰქონდა შუბლი დარტყმული, ცხვირი გატეხილი, სახე გადასიებული, რასაც ქვია, და აჭრელებული სხვადასხვა ფერის ლაქები ჰქონდა სახეზე და ეს საერთოდ ვერ ვიცადით ჩვენ, როცა დავინახეთ პირველად. ხო და ამბობდნენ დიდი ქალბატონი არისო. ჩვენ ვეძებდით 23 და 25 წლის გოგონებს. წამოვედით და მე გავჩერდით სამხარეულის პროექტორასთან. დავრეკე ცენტრალურ სასწრაფოში და ოპერატორმა აიღო და ვეკითხები დევსურაშელებსა და გუდარავას სად მიიყვნენ, ხომ ვერ მეტყვით მეთქი ჩვენ სამხარეულის პროექტორასთან ვართ მეთქი ახლა და სადაც ხართ მათ მოასვენებენო, ეს გავიგე ყურნიში. რას ქვია მოასვენებენ, ესენი გარდაცვლილები არიან მეკიო. შემთხვევით მოხდა ისე, რომ გამოუტანიათ სურათები ტელეფონით და აჩვენებდნენ, ანუ ამოსაცნობი იყო ხატია. და უჩვენებიათ, რომ მამა თუ ამოიცნობთ ვინ არის ეს და წარბები თხა იცნო ჩემო მეუღლე ხატია სურათში. დაინახა წარბებზე და აკვირდა და ეს ხატია არისო და აკვირებულა, ეხლა ეჩქარა ლიკას უნდა, მე უკვე წამოსული ვიყავი და ლიკას უნდა დაურეკო სასწრაფო ცოდვა, ის ორი ხის ქლობობს და ოშხის ტირის. დარეკა და ჩემი მული მეუბნება, ხატია ცოცხალი ყოფილა. აი ეს უკვე აღარ ვიცოდი მე ძინა მეტირა, რა გავგეკეთებინა უკვე აღარ ვიცოდით. ეს იმხელა იმედი იყო იმ მომენტში და ეს იმხელა უფლისწყალობა იყო იმ მომენტში. ვიცოდი რომ მედია გარდაცვლილი იყო და ის ამოცნობილი იყო გარდაცვლილთა შორის და ამ დროს ვგებულობ რომ ხატია ცოცხალია, ჩვენ ციხარვით ვღრიალებდით ამ დროს და გოცინათ უკვე ტირა აღარ ვიცოდით. ისეთი არეულობა ქონდა უკვე თავში. სამითვე ისე გავიდა გამოძიებაში, არანაირი წინსვლა არ შეიმჩნეოდა, რომ რეკავდით გამომძიებელთან, პასუხი ერთი იყო, ექსპერტიზის პასუხებს ველოდებით, დასკვნებს ველოდებით, ნუ ახლა ისიც ელოდებოდა ექსპერტიზის დასკვნა და მაგ რის გარეშეც გამომძიებას რა თქმა უნდა წინ ვერ წაიყვან, ეგეც მართალია. ყველას მადლობა მინდა გადაუხადო, ვინც ხატიასათვის ილოცა, ერთხელ მაინც გაევლო გულში, რომ ხატია გადარჩენილიყო ლევან რატიანს, ექიმს ნიკოლაპაძეს და ყველას, ვინც დაეხმარა ხატიას გადარჩენაში, ვინც გვერდით დაგვედგა კიდე საერთოდ ოჯახს. უკრავდა, მღეროდა. მე კიდე რომ მიშლიდა ხომ ვერ დაждებოდა და დაუკრავდა და მეთქი გაჩვლივედი, ეჭყველოდი. მაგრამ ასე ძალიან სიამოვნებდა, იმიტომ რომ ლამაზ სიმღერებს არჩევდა ხოლმე და ისწავლიდა და დაუკრავდა. რა ვიცი. დაგვრჩა, სახსოვრად მედიასკენ.